იყავით ფრთხილად თქვენს მიერ მეგობრებისთვის სოციალური ქსელებით გაგზავნილი ინტიმური შინაარსის ფოტო ან ვიდეო მასალა შესაძლოა უცხო ადამიანების ხელში აღმოჩნდეს და შანტაჟის მსხვერპლი გახდეთ. Კონკრეტული ფაქტები და სპეციალური საგამოძიებო სამსახურის მიერ გახსნილი ასობით საქმე არსებობს უკვე. დეტალებით დაინტერესდა ვარლამ წიკლავური და ვნახოთ რეპორტაჟი. Am putut urmări să ajungem la Facebook, să alin intimuri și narcis fotoi. O gardă am intimuri fotoi, visa, mișinu da mi se trom, tu argat nahauda, chateb și șe, tu ce mi angari și snomri snahod. Ambavi romalsat, ceni respondenti, pirobitat nini guhueba, zime musasmenia. Mis vinaubas, șegnebulat arva sa jarobt. Ahalgazarda kali, ihseneps, rogur gauteha, ucnobma mamagatsma, socialuri kselida, moipara intimuri shinarsis potoebi. Nu vreau să ne pot iroam iscam și ești rom, eta ui moment ca în ce am ce aș trebui să hlina gavă, că de ea nu riverta, că un cutari comagram, ești plăut, plăut, da ținuit și am ui parcle pe dar o ești rapotul epsilep, ești uiste, raste. Șantajis istoria orietas odsta oritlis odsta eks mai sitsxeba am dges ninim Facebook-is axal angarishze zveliden shetqobineba meigo. Utsnobi mamakatsi tserda rom tslebis tsin ninis mier sva momkhmarebeltan gagzavnili intimuri fotosuratebi axla mas khonda. Itkhovda axali fotoebis gagzavnas tsina agmdek shemtkhovashi zvelebis sajarot gavrtselebit emukreboda. Ერთ-ერთი ჩატიდან აიღო ეს ფოტოები და ეს ფოტოები და ვოისებით დააგზავნა ადამიანებთან თხოვდა ჩემი ძველი Facebook-ის პაროლს. Და მეუბნებდა თუ გინდა პაროლი, მაშინ სხვა ინტიმურ შინაარსის ფოტოებით გამომიქსოვნეო. Ახალი ფოტოებისთვის სთავაზობდა თანხასაც. Ნინის უარის შემდეგ კი დაზარალებულის ინტიმური ფოტოები მის მეგობარს და დეიდას გაუგზავნა. Amas garda, șekna axali gverdi, sadats ukanonot mopovebuli fotoebi ganatavsa. Ძალიან ყავდა სტრესელი და შეშინებულიც, დამოწყო ფსიქოლოგიური პრობლემებიც და ჯანმრთელობის პრობლემებიც სტრესისგან. Ერთი იყო თმის ცვენა, გინეკოლოგიური პრობლემები დამეწყო, დამჭირდა მკურნალობის კურსის გავლა. Დაზარალებულმა სამართალდამცველებს მალევე მიმართა საქმეზე გამოძიება სპეციალური საგამოძიებო სამსახურის გამომძიებლებმა დაიწყეს. 14 სექტემბერს ბრალდებული დააკავეს. გამოძიება მას ნინის პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტოების უკანონოდ მოპოვებას, შენახვასა და სოციალური ქსელით გავრცელებას ედავება. Საქმეზე ჩატარდა რიგი საგამოძიებო მოქმედებები, როგორც იყო პირისპირადი ჭრეკა, ასევე მისი მობილური ტელეფონის დათვალიერება, ინფორმაციის გამოთხოვა. Ბრალდებული ინახავდა მობილურ ტელეფონში მსხვერპლის ინტიმურ შინაარსის ფოტოსურათებს, ვიდეო მასალას, რომელიც შემდგომ გაავრცელა სოციალურ ქსელში, Facebook-ის საშუალებით. Საქმის განხილვა მიმდინარეობს სასამართლოში და დანაშაულის სასჯელის სახით 5-8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. Specialur საგამოძიებო სამსახურში გვეუბნებიან, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტო, ვიდეო და აუდიო მასალის უკანონო მოპოვებისა თუ სხვადასხვა სოციალური ქსელით გავრცელების შესახებ მიმართვიანობა გაიზარდა. Მხოლოდ ბოლო სამ თვეში მათ ასეთი 300-ზე მეტი ფაილი ამოიღეს. Გამოძიება 14 ადამიანის წინააღმდეგ მიმდინარეობს და მათგან 7 დაკავებულია. Მათ შორის მამაკაცი, რომელმაც უკანონოდ მოპოვებული პირადი ცხოვრების ამსახველი ვიდეო მასალა ახალგაზრდა ქალს სოციალურ ქსელ TikTok-ზე საკუთარი ანგარიშიდან გაურცელა. დაზარალებულის უფლებებს ადვოკატი თამარ აბესაძე იცავს. მოხდა ისე, რომ მისი ვიდეო ჩაიგდო უკანონოდ ხელში. Შიშველი სხეულის ვიდეო იყო. Შანტაჟი იყო ჩვეულებრივი, რომ გაურცელებდა ამ ვიდეოს, თუ კი მასთან არ ექნებოდა სექსუალური ურთიერთობა. Მუქარა და შანტაჟი ერთ თვეს გაგრძელდა. დაზარალებულმა სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს მიმართა. ბრალდებულს 7 წლამდე პატიმრობა ემუქრება. Გამოძიება სასწრაფოდ მიიღო ზომები ამასთან დაკავშირებით და ფაქტებით დააკავეს ეს ადამიანი, რომ მის ტელეფონში ინახავდა ამ ვიდეოს.
Specialul საგამოძიებო სამსახურს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების წინააღმდეგ მიმართული დანაშაულის, მათ შორის პირადი ცხოვრების საიდუმლოს ხელყოფის გამოძიების უფლებამოსილება 2022 წლის 1 მარტიდან აქვს. Სამსახურის ამოქმედებიდან დღემდე დანაშაულში სულ მხილებულია 70-მდე პირი. Ბრალდებულებს ძირითად შემთხვევაში შეფარდებული აქვთ წინასწარი ბადემრობა. Pirați scorobi să ai domnului Schelkopa, Gulis Mobs, pirați scorobi să ai domnului Schelkopa, informații, sucanul de mopoibas, șenahuas, camuhenebas, caurcelebas, manciori, internetis, meșobit, s-a ajutat ca toți. Sramele cele mai poți fotosurati, anu, video, ce n-ați zări, anu, sulat mimoț era. Am zis, pirați scorobi să ai domnului Schelkopa, aris, zime categorii de anașauli, dar s-a ajutat să ahit, ismuhli, vituali sineps, ați lande tauzurile, s-a ajutat să ați. Garda amisă, დანაშაულის გავრცელების მაჩვენებლებიდან გამომდინარე, სამართლებრივი პოლიტიკაზე დანაშაულზე არის საკმაოდ მკაცრი. Specializebul სამმართველოში დასაქმებულ გამომძიებლებს მაღალი კვალიფიკაცია და გამოცდილება აქვთ როგორც დაზარალებულთან ურთიერთობის, ისე საქმის მასალების მოპოვებისა და დროული რეაგირების. Ისინი 24 საათიან რეჟიმში მუშაობენ იმისათვის, რომ პირადი ცხოვრების ამსახველი ფოტო ვიდეო მასალების გავრცელებაზე დროული და სწრაფი რეაგირება ჰქონდეთ. Ამოქმედებულია ცხელი ხაზი. Momartva, mokalke, șautria, randonim, exit. Primul este aris tsheli hazi, erti tshrat tshrat, romelic aris ozautu satian režim, șehel misat nom. Gardami sa guax socialul se Facebook se cheni oficialul regverdi, sa dați aseve șautria tramoctoron, aseve electronul post aze mozarit, da ușualot, upisci, moscuita, atkulze, ganshade, bis datsprit. Opisi guax kutaiși, batumși, zugdici, telauși, da uahlis mamalși, gegmebarom, opise vidagumatos, gursa, da rustauși. Aris homeri, gishent hobi, deci, დაზარალებულ რომელიც მოგმართავს, გარკვეული მორიდების ფაქტორი აქვს, თუნდაც იგივე გამომძიებელთან ურთიერთობის დროსაც და ესე დროს ურჩევნია, რომ იგივე სქესის წარმომადგენელ გამომძიებელთან კონდეს კომუნიკაცია იქნება ეს მამაკაცი თუ ქალბატონი. Ამ შემთხვევაშიც, რა თქმა უნდა, ამასაც ვითვალისწინებთ. Პირადი ცხოვრების ხელყოფისათვის სისხლის სამართლებრივი პოლიტიკა მკაცრია, სასჯელი მძიმე. Თუ თქვენ შანტაჟის მსხვერპლი ხართ, ნუ დააყოვნებთ და ნუ შეგეშინდებათ. Დროული რეაგირებით პირველ რიგში დაიცავთ საკუთარ თავს, ოჯახს, ახლობლებს და ყველა შესაძლო მსხვერპლს.